აკაკი წერეთელი, ლექსები. საიდუმლო ბარათი. საიდუმლო ბარათო, გითხრეს, ექმენ მარადო, სიხარულის მიმნიჭედ და სევდი საფარადო. მისთვის გიდებ უბეში, გალბობ ცრემლის გუბეში, ამისრულო რაც გითხრეს, თუ ხარ ჩემინ უგეში. ვერ ამხედავ მდუმარეს, ცრემლებს რო უმღვრი მდუღარეს. რად არ მეტყვი მის ამბავს, ნუგეშს არ მცემ მწუხარეს. როცა მისი მარჯვენა გრძნობით გხატავდა შენა, თვალცრემლი ვერ შენიშნე, ვერც სახეზე მოწყენა? როცა ამ სიტყვებს წერდა, გული ხშირად უძგერდა და თან ტკბილის გრძნობითა სიყვარულსა დაგმღერდა? ან როს ფარულად მანა შენ ჩემთან გამოგზავნა, ანგელოზი სუფევდა მის გულში თუ სატანა? არა, ამ გრძნობასგანა მიღბედავდა სატანა, მაშინ უკუ ღმა-ბრუნვას იწყებდა თვით ქვეყანა. საიდუმლო ბარათო, მექმენ მარადო, სიხარულის მომნიჭედ და სევდისა ფარადო. ცოდვილის სინანული. სოფლის ღელვისგან აღტაცებულმან გადავსცდი მცნებას, გცოდე მამაო. და ვაი დღეს ცნობ ბოროტმა სულმან სოფელი ესე ცრუ დაამაო. ვგრძნობ სახიერო, ეს ბოროტება გამოუთქმელი და საშინელი, თუ მცხვად ბოროტთა აღემატება, მაგრამ შენდობას მაინც მოველი. რადგან ზეცავ შენ, აჰა, მოგმართე, ამაოდ ნუ ჰყოფ ჩემ სინანულსა. კეთილისათვის გზა წარიმართე, ძალმეც ვსდგუნვიდე ბოროტსა სულსა. შენა ნებულს შენ არ მოიძაგებ, ნუგეში ამით მე მემატება და სულ გრძელობას შენსას ვადიდებ, ოდეს მეზვერე გამახსენდება. შიქასტა. ვით სნეულსა თანა უგრძნობს, მისივე მსგავსი სნეული, ისე მკვნესარ შიქასტის ღმას ძგერით უგრძნობს ჩემი გული. ახ მე ზურნევ, დახკა, გამაგონე ეგ სევდის ღმა, მაგაშია ჩემთა ძველთა მამაცური ოხრა, მოთქმა. გამიხურე ხანგით გული, ეგებ დასდნეს მწუხარება და ჩემ თვალთა გადმოსტყიონ ნაღვლიანი მდუღარება. ვიცი, ცრემლი მამაკაცსა შეარცხვენს და არ შეშვენის, მაგრამ მიჯობს ჩუმად ტანჯვას ცრემლი ვღვარო, არა მრცხვენის. ნუ რვინ ცდილობს იმ ცრემლებში ნახოს კერძო სიყვარული, იქ იქნება საიდუმლო გულგამხეთქი დაფარული. ყოველს წვეთში ტანჯვას ნახავს საქართველოს გამომხატველს და მწარესა ნაკადულში გრძელ მოთხრობას გულის დამწველს. ახ მე ზურნევ, დახკა, ეგებ დადნეს მწუხარება და ჩემთ თვალთა გადმოსწურონ ნაღვლიანი მდუღარება. ქართულ ზედ რომ ხელს იღებენ. ქართულ ზედ რომ ხელს იღებენ, ვეღარც რუსულს ახერხებენ. ულვაშებს ემტერებიან, რუსულად ბაკებს უშვებენ. სხვისას კარგსა მეტად ხკმობენ, თუმც თავის თავს სუსტად სცნობენ. ჯიბეებსა თაგვი უჭრისთ, მაგრამ ისევ დიდკაცობენ. ქართულ ენას არად ხვდიან, შვილებს რუსულად აზრდიან. ტრედიაკოვს კი საქებენ და რუს თველს კი დასცინიან. ეს გახლავან ჭრელაძენი, საქართველოს ფუჭნი ძენი. უსწავლელნი სწავლულები, კოტრი კრეზნი სულელ ბრძენნი. ჭური. 40 კოკიანი ჭური ცარიელი კაცმა ნახა. რაც ჩასძახა, მოვკარ ყური, რომ ჭურმაცის ამოსძახა. მე მაშინვე მომაგონდნენ ზოგიერთი ყმაწვილები, რასაც კი გაიგონებენ, ყვირიან დალოცვილები. ვედრება. ძმაო მკითხველო, ძმობას გაფიცებ, კაცი რომ ნახო შენ დაცემული, თურად დაეცა, მიზეზს ნუ ეძებ, შენი ვალია შეგტკივდეს გული. შეგტკივდეს, მაგრამ ესეც უნდა სცნა, რომ დაცემული არის ორგვარი. ერთ სურთ სადგომა, უნდა თავის ხსნა და მეორე კი გდია, ვით მკვდარი. ერთი მოელის კაცთაგან შველას, ებრძვის თვის დამცემს, რაც შეეძლება. მეორე ვერ გრძნობს ამაებს ყველას და მტერს პირუტყვებ რემორჩილება. პირველს თუ შეხვდე, შრომა უკურთხე, ხელი მიეცი, წამოაყენე და მეორეს კი ზედ დააფურთხე. იტირე, მაგრამ ზურგი აჩვენე. შემდეგი აზრი სთქვას აქ წერტილმა, თორემ ჩემს კალამს არა აქვს ნება. უნდა მონებით ჩავიწყვიტო ხმა, თორემ ბატონს ჩემს ეს ეწყინება. უნდა ჩავყლაპო სიტყვები ძალით, გულს თუ დამადგა, ვერც დავახველო. ამას კი ვიტყვი, გინდა მომკალით, ფურთხის ღირსი ხარ შენ საქართველო. უდარდო კაცი. ყველასათვის კარგი მსურს, ბოროტების მტერი ვარ. არ გავივლებ გულში შურს და მით ბედნიერი ვარ. მე ბევრს არას დავეძებ, რაც მაქვს ცოტა, ვჯერი ვარ. ქვრივობლებს არას ვტაცებ, ისეც ბედნიერი ვარ. პატიოსან ოფლსა ვღვრი, მეც ერთ მუშად ვწერი ვარ. უსაქმურებს ვუყვირი, მხედავთ, ბედნიერი ვარ. ბატონიც ვარ, ყმაცა ვარ, ჩემთვის ყველაფერი ვარ. ხომა მხედავთ რაცა ვარ, ვარ და ბედნიერი ვარ. ხან მაქვს წყალი დაპური, ხანდახან მშიერი ვარ, მაგრამ ბედს არ ვემდური, მაინც ბედნიერი ვარ. მიყვარს გაჭირვებული, მეც მისებრო ხერი ვარ. თუმცა არ მაქვს გროში ფული, მაგრამ ბედნიერი ვარ. დიდ კაცებს თავს არ ვუკრავ, რა მათი ვარ. უმათოდაც არ ვფიცავ, ჩემით ბედნიერი ვარ. სანამ დის მაქვს ძალღონე და არცა ხნიერი ვარ, ვიძახებ თავმომწონე, ვარ და ბედნიერი ვარ. ჩუ ქართველო. ჩუ ქართველო ბედნიერო, ნუ ამბობ მამული მიყვარს, როგორ უნდა დაგიჯერო, რომ ძმის სისხლით ხელი გიყარს. მეორედ ჩუ, შენ ძმის მტერო, ქრისტიანი ვარ ნუ ამბობ, როგორ უნდა დაგიჯერო, როცა ჭეშმარიტებას გმობ. მაშ ისევ ჩუ, რჯულის მტერო, ნუ ამბობ რომ ჭკვიანი ხარ, როგორ უნდა დაგიჯერო, რო სყელამდე მტვერში ზიხარ. კიდევ გეტყვი, ჩუ ოხერო, მამაცი ვარ, ნუ იძახი. როგორ უნდა დაგიჯერო, როცა ტყავს გაძრობს მათ რახი. ჩუ, ჩუდაჩუ მშვენიერო, ნუ ამბობ, ვარ მე ლამაზი, როგორ უნდა დაგიჯერო, სახეზედ გაქვს შურის ხაზი. ეხ ქართველო, კაცის ჩერო, ქართლი შენგან არას ელის და მაშ როგორ დავიჯერო, რომ შვილი ხარ შენ ქართველის. ზოგიერთების მამაო ჩვენო. ლოცულობს მამაო ჩვენო, რომელი ხარ შენ ცათა შინა. გულში ფიქრობს, წუხელის შურით მთელი ღამე არ დამეძინა. წმინდა იყავს სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი. ვაი, რათ არის ჩემი მოძმე, ჩემზე უფრო ბევრის შემძენი. იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. სასტიკმა სემმა ამოუწყვიტოს შვილები, ძმები, მამა და დედა. პური ჩვენი არსებისა მოგვეც ჩვენ დღეს. ნეტამც შემეძლოს, ავაოხრებდი მთლად ამ ჩვენ კუთხეს. და მომიტევე ჩვენ თანა ნადებნი ჩვენნი. ძმაზედ დანოსი შევიტანე დღეს, კარგად ვქენი. ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. ოხ, რო შემეძლოს, გავუჩენდი მათ სხვადასხვა სენთა. და ნუ შემიყვან ჩვენ განსაცდელსა,. არამედ გვიხსენ ბოროტისაგან. ოღონდ ის წახდეს, ვთხოვ ღვთისმშობელსა და მეც დავმარცხდე ეშმაკისგანა. პასუხი მეგობარს. ქალო, შენი წერილი მე მახვილ მეისარა. ის ვარ, რაც არ გგონივარ, რაც გგონივარ, ის არა. მეუბნები, შენს სწუნობ, თუ გწუნობს ქვეყანაო. რად გამხდარხარ ყველასთვის, რაღაც გამოცანაო. თუ ჭკუა გაქვს, დიდება რით ვერ შეიძინეო, თუ გრძნობა გაქვს მოყვარე, რით ვერ გაიჩინეო. თუ არა გაქვს არც ერთი, მაშ რაა ის ძალაო, რომლის გამოც ამ ხალხმა შენზე მოიცალაო. ყბა დაგიღო, ცილს გწამებს, ამბობს 1000 რამესო, გიშორებს და იმ შორსაც გიშხამავს სიამესო. არ მოგწყინდა ამდენი ტანჯვა მოთმინებაო, გკითხავ და გთხოვ პასუხსაც, ხელთ მაქვს ამის ნებაო. ამ სიტყვებმა დობილო მომიმატეს ჭირიჭირს, შენც რომ ფიქრობ სხვებსავით, ის მაწუხებს დამიკვირს. სხვამ რაც უნდა ისას თქვას, შენ კი მსურს რომ მიცნობდე და ჩემ გულის პასუხებს მუდამ თანა უგრძნობდე. ნუ გიკვირს რომ არა მაქვს სულ ყველასთან თანხმობა, სწორს დავეძებ, არა მსურს ბატონობა არც ყმობა. ვკიცხავ, ვზდევნი და ვყვედრი ქვეყნის უკუღმართ ბრუნვას და ბიწიერებად ვრაცხ პირადობაზე ზრუნვას. მე მგონია მისთვის ვართ ქვეყნად მოვლინებული, მაცხოვარი რისთვისაც იქმნა ჯვარზე ვნებული. გინდ ცამდისა ცამაღლდეს, კაცი რა არის, ჭია, რაც ბრწყინავს ფუტუროა, გარეგნობა ფუჭია. კმარა კაცისთვის მხოლოდ ღმრთის მსგავსება ხატება. ამ მციურ ნიჭს ამ ქვეყნად სხვა რა დაემატება. ეს არის ჩემი რჯული და ჩემი აღსარება და მგონია რომ კმარა ქვეყნად ეს ნეტარება. მართალია, ხორციელს არ აქვს თავისუფლება, ხელფეხს უკრავს სხვადასხვა დამოკიდებულება. და ვინც ახსნას არ ცდილობს, ჩემებ უბედურია. სხვები ნაღველს ასმევენ, შარბათი რო სწყურია. მაგრამ რა ვქნათ, ეს ტანჯვა ყველა მუშაკთ წესია და ვერც მე ვუღალატებ, ვისთვისაც მიკვნესია. დე დამგმოს ქვეყანა, გამიმეტოს, გამკიცხოს, თავი ბრძენი ეგონოს, მე გიჟებში ჩამრიცხოს. ვერ ვუმუხთლებ მე მაინც ამ ჩემ გრძნობა გონებას. ვერ ავიტან ცხოვრების ბრძანებას და მონებას. ხელს არა ვყოფ გარეგნად გაბრწყინვებას და მკობას. ვერ დავუთმობ ვერავის შინაგან აკაკობას. გამტანია ჩვენი ერი. გამტანია ჩვენი ერი, გარეგანად მშვენიერი. თვალში მცქერი, პირ მომფერი, ქვეშ-ქვეშ შტერი, ტკბილად მღერი. ისე უყვარს ქვრივ ოხერი, რომ სურს იყოს ჩვენში ბევრი. ჰაი გიდი, ჩვენი ერი. ჰერი ჰერი, ჰერი ჰერი. აღარ გვაქვს გრძნობა. აღარ გვაქვს გრძნობა, დავკარგეთ გონი. გაგვიქრა სული მამაპაპური. ჩინი შეგვექმნა ჭკუის საწონი და ძმობის ნაცვლად ბოროტი შური. ადგილი იგი, სადც ჩვენს წინაპარს სისხლი უღვრია თავგანწირულსა, შვილთ გვეზიზღება დღეს, აღარ გვიყვარს და ვერ გვიხურებს გაყინულს გულსა. იქ, სადაც ძველად ქართველი ქართველს ხელს მიაწვდენ და ძმურად, საშველად, დღეს იქ ქართველი ყელში უჭერს ხელს თვის მოძმეს სულის ამოსახდელად. ჯერ მოჰკლავს ტანჯვით და დევნით საწყალს, მერე მოვა და ზარით იტირებს. აასრულებს ის უკანასკნელ ვალს, ფარისევლობით მჭვრეტელს აკვირვებს. ფარისეველო, გაუტანელო, სხვასთან თავმხრელო, შინ ორმოს მთხრელო, ნაგავის მყრელო, შენ ჭრელო გველო. რამ შეგაძულას თქვი საქართველო? რისთვის გაჰყიდე? მაგრამ კითხვა ღირს? განა ეს ისეც არ შეგვიტყვია? მხოლოდ ის კურნებს ქართველი საჭირს, თუ თავის მოძმეს გულში ჰკრა ტყვია. დავკარგეთ გრძნობა, აღარ გვაქვს გონი, გაგვიქრა სული მამაპაპური, ჯილდო შეგვექნა ჭკუის საწონი და ძმობის ნაცვლად შური და შური. განჰქრენ ჟამნი. განჰქრენ ჟამნი ოცნების, რაც მრწამდა აღარ მჯერა. ბაგეთ არეკ ოცნების, აღარც გულს გაქვს ძგერა. აწ თვალნიცა სწორმხედნი, ვარდშიც სჭვრეტენ ეკალსა. სოფელო, ვეღარ მხედნი, ორ გზის ვერ ვიხდი ვალსა. გინდა რომ მომევლინო 1000 ფერ მაღალ ნიჭად. ნუ ვფიქრობ შემაცდინო, მაინც მექმნები იჭვად. თუ მეჩვენე საყვარლად და ამიძგერე გული, ღიმილით გეტყვი ტკბილად, ბატონო, არა მაქვს ფული. არ მომიცდი მაშინა, ტყუილად არ დაღალდები, ვით რკინიგზის მაშინა, სხვისკენ წასრიალდები. თუ მეჩვენე მეგობრად, ნახე სახლის კარები, ფულს გთხოვ, გაგიხდი უბრად, ვეღარ მომეკარები. თუ მოდი ნათესავად, საწყლობას მოვიგონებ და შენც რა მნახავ ავად, აღარ მომიცდივ გონებ. როგორც გინდა გვეჩვენო, ცხადად, გინდ მოლანდებით, ერთ გზის ნაცნობო ჩვენო, გიცნობთ, ვინცა ბრძანდებით. სიჭაბუკე შორს ღაღ ფრენს, მას გაჰყვა ქარიმარი და აწ ვეღარ შეგვაცდენს შენისთანა სტუმარი. განჰქრენ ჟამნი ოცნების, რაც მრწამდა აღარ მჯერა. ბაგეთ არეკ ოცნების და აღარც გულს აქვს ძგერა. სხვადასხვაგვარი სიყვარული. ქართლელ ქალმა სიყვარული ტრფიალებით გამოხატა. კაცის გული რკინად სახა, თვისი მასზე დანდამატა. იმერელმა კი ამ გრძნობას ანგარიშიც დაუმატა. სთქვა, თუ კაცი თაგვი არის, ქალი უნდა იყოს კატა. რომ კუდ-ქნევით და კრუტუნით შეაცდინოს, დაიჭიროს, ხან შეიპყრას, ხან გაუშვას, ხან აცინოს, ხან ატიროს. არც მოკლას და არც არჩინოს. მით მჭვრეტელი გააკვირვოს და მსხვერპლი რომ დაუჭლექდეს, მერმე სხვებზე დინადიროს. მეგრელმა სთქვა, სიყვარული უნდა იყოს დაფარული. ტურასავით ფაცხაში ძვრეს, თუ დაუხვდეს კარხურული. მაჟვაბელად თავს დამაწვეს, მით დამიფრთხოს ტკბილი რული და მთელ ღამეს მაცოდვილოს ქმარმა ხრინვით სთქვას მაყრული. გურულმა სთქვა, სიყვარული რას მიქვია დაფარული? გაბედული უნდა იყოს, პირდაპირი ვით შურდული. გაუწყვეტის კავშირითა გადააბას ორი გული, შიგ ყვავილი ჩამისახოს და მუდამი გაზაფხული. კაცი უნდა ლომი იყოს, დედალ ვეფხვად მე დამსახოს, მე ჩიტივით მეჭიკჭიკოს, სხვებს ზარის ღმით შეუძახოს. რომ მის შიშით ყველა ძრწოდეს, ხელი ვერვინ ვერ შემახოს და ის ღმერთმა შეარცხვინოს, ვინც ამგვარი ტრფობას ძრახოს. უცხო მხარე. წავალ, სადაც სიღარიბეს ბოროტებად არას თვლიან, სადაც პირად ღირსებაებს ნაბოძვარში არას ცვლიან. სადაც ყველა თან სწორია, ერთს მეორის არ აქვს შიში, სადაც მოსპო ქრისტეს მცნებამ ფარისევლის ანგარიში. ამისთანა უცხო მხარე ვიცი მხოლოდ ერთადერთი. ოცნებისა სამთავროში იმას ჰქვია სიზმარეთი. ους. საბრალო არის დატვირთული უზომოდ ვირი. ფეხებარევით თავქინდრული მოდის თავდაღმა. ვეღარ ახერხებს საყროყინოდ გააღოს პირი და უწკეპლოდაც აღარ ესმის აღარც აც ეს ხმა. მაგრამ იგივე რომ ავკიდოთ ტვირთი ბედაურს, არად შეიმჩნევს, ვითომ ვერც გრძნობს, არის თუ არა. კუნტრუშ ხვიხვინით მონავარდობს, წაიდს ქვეტს რაყურს და ვირის სავლელ გზას გაივლის 12ჯერ ჩქარა. ვირს კი ჰგონია, თუ მშრომელი მხოლოდ ის არი. და ვინც მისავით არი ტანჯვის ტვირთმოდებული, არ ეკადრება მის ვირობას, არ არს სადარი და ვირულ სიბრძნით იბერება შეფერებული. საბრალო ვირო, ჭკუა ძვირო, ვინ გააკვირვო, ყურპანტურობა და ყროყინი შენი წესია. მაგით ნუ ფიქრობ, ბედაური გააშავპირო. ყველა მას მომკის, რაც რომ თვითონ დაუთესია. და თუ ვერ მიხვდი უბრალო აზრს მაგ დიდის თავით, რატომ არ გესმის, აბა, რად გაქვს დიდი ყურები? ვირები რა გინდ ტვირთქვეშ მოკვდნენ, ისრისონ ზვავით, მაინც არ ეთქმით უბედურებს ბედაურები. ახალი გზა. ნუ იფიქრებ დაგაყვედრო, შემაცდურო ჩემო მუზა. იმისთვის რომ შენის რჩევით ეკლიანი შემხვდა მე გზა. გმადლობ კიდეც მისთვის რომ შენ ამიხილებ ბრმასა თვალი. თუმც კი ჩვენში ცხოვრებისთვის მწარი არის ეგ წამალი. სად ვერც იტყვი, ვერცა ისმენ, ვერც რას ნახავ საამურსა. იქ რად უნდა ბაგეთ სიტყვა, თვალთხილვა და სმენა ყურსა. ჩემ სამშობლოს კარგად ვიცნობ, მომივლია კიდით კიდე. მართლის თქმით და გულწრფელობით ჭირი ჭირზე გადვიკიდე. აქ მონება ჭკუა არის, ორპირობა სიბრძნე დიდი და მას რჩება მოედანი, ვინც კი არის მეტად ფლიდი. ცოტა მაღლა ასასვლელად ძმა-ძმას იხდის კიბე ხიდად. მშობელს შვილი, შვილს მშობელი, ქმარს ცოლი სურს გასასყიდად. აქ თვით სჯული ფარისევლებს ხელთ უპყრიათ ბადე ქსელად, ძლიერების საპირფეროდ, უძლურების მოსაწველად. მხოლოდ საწყალ მიწისმუშას არავინ ჰყავს გამკითხავი. მისი ოფლით თავს იკვებენ, ქურქად მიდის მისი ტყავი. მაგრამ ვინ რას გვათქმევინებს, ჩემო მუზავ, ტყვილა ელი. დროა, სიტყვა უკუ ვაგდოთ, სხვებრ მოვკიდოთ საქმეს ხელი. თორემ ისევ ჩვენი შრომა ემსგავსება ბებრის ბუქნას. რაც ყოფილა, დღეს არ არის, რაც დღე არის, ხვალის ნუ ჰქნას. ყარიბო და განწირულო, ნუ შეკრთები ჩემო მუზა, სანამ კიდევ ძალღონეს ვგრძნობთ, ვერ დაგვაფრთხობს ახალი გზა. მინდა რამ ვთქვა. მინდა რამ ვთქვა, მაგრამ რა ვთქვა უსამართლო დალაგმულმა. ჩემი გრძნობა უნდა უხმოდ შიგ ჩაიკლას წყლულმა გულმა. მე ამ ლაგამს წავიძრობდი, არ მაქვს უცხოს მორიდება. მაგრამ რა ვქნა, რომ ხელმარჯვედ ჩემივე ძმა მეჭიდება. იმის აზრი სულ სხვა არის და სულ სხვას გრძნობს ჩემი გული. მე სხვა რამე მენატრება, მაგას ჯილდო, ანუ ფული. ეხ, რა მეთქმის, მირჩევნია უხმოდ მოვკლა გრძნობა გულში და არ ვის კი არ მივყიდო არც ჯილდოში და არც ფულში. ღამურა. ერთმა უგნურმა თაგუნამ იუკადრისა თაგვობა. დასწყევლა თავის გაჩენა, ბუნების იწყო მან გმობა. იმ უსამართლო ბუნებამ თაგვად რად გამაჩინაო? მე სხვაგან ყოფნა მინდოდა, მან ჭერქვეშ მომცა ბინაო. ვის ეკადრება თაგვებთან, კუდის ბზეკა და ლხენაო. მე შემშვენოდა ჩიტობა, რომ მეწყო აღმაფრენაო. რომ ვინმე ჩიტად მაქცევდეს, გამომაბამდეს ფრთებსაო, გავფრინდებოდი ერთ წამსა, გადავივლიდი მთებსაო. რომ დაასრულა ეს ნატვრა, ნახა, რომ ფრთები ესხმება და მეტის სიხარულითა საბრალოს თავბრუ ესხმება. ზიზღით შეხედა თვისტოლებს, დაუყოვნებლი ვავარდა, ჩიტებში გამოერია, იმანაც გაინავარდა. ჩიტებმა ახედ დახედეს, სტქვეს, ვინ მოსულა ესაო? რა რჯულის ცხოველი არის, ჩვენთან ვინ გააწესაო? თვალტანადობა თაგვს უგავს, ფრთები ასხია ჩვენიო. როგორღაც კეთილ სულთს არ ჰგავს, ჭირი არის და სენიო. ეგება მტრებმა მოგზავნეს, შემოჩენილი იყოსო. არიქა, ფრთხილად იყავით, არავინ გაგვაბრიყვოსო. დაჟღივლეს, ჩაუნისკარტეს, გაჰკრეს, გამოჰკრეს ბრჭყალები. სისხლი ადინეს ღამურას, გამოუბნელეს თვალები. დაღმა დაეშვა ღამურა. მიმართა ისევ ძველ სადგურს, მაგრამ იქ უფრო შავი დღე დაუდგა მაშინ უბედურს. თაგვებმა აითვალწუნეს, აღარ მიიღეს რომ ნახეს. მივარდნენ ერთად საკბენად, ჰკა მაგასაო დასძახეს. მაშინ კი მიხვდა ღამურა, რომ ანგარიში წაუხდა და მისი ნატვრა უგნური საჭირ ბოროტო დაუხდა. გვიან ღა იყო, გაფრინდა, გაკიცხულ თავ ლაფ დასხმული. ერთ ძველ ნანგრევში შეფრინდა და მოიბრუნა იქ გული. მას შემდეგ ნანგრევში ბუდობს, დღე-დღე ვერ ჩნდება სირცხვილით და მუდამ ამას წრიპინობს კვნესით და გულის ტკივილით. კრულ იყოს მისი სახელი, ვინც მთა გასცვალოს ბარზედა, თვისტო მის დამწუნებელსა ჭირი მიუვა კარზედა. ნურა ვინ ისხამს ზღვის ქურქსა და ნუ სცვლის თვისსა ენასა, თორემ ბოლოს დროს მოიმკის ჩემსავით ცრემლთა დენასა. გადაგვარების მოსურნე ბუნებისაგან კრულია. მისი პირადი ღირსება ყოველგან დაჩაგრულია. ძველ ტომში გამოსხლეტილსა არ მოუშლიან კბენასა და ახალ ტომშიც გაჰკიცხვენ დაუწუნებენ ფრენასა. კრულია მისი ხსენება, ვინც დაჰგმობს დედა ენასა, თვისტომს ღალატობს და მითი თვით ფიქრობს მაღლა ფრენასა. სასო წარკვეთილება. ჰეი სამშობლო, სხვებისთვის დედავ, ჩემთვის კი ავო დედინაცვალო. ვიცი, დაიბან პილატებრ ხელებს და იტყვი, რომ ხარ შენ დღეს უბრალო ჩემს ტანჯვაში და ჩემს განსაცდელში. მაგრამ სურს გითხრა მე საყვედური მხოლოდ მისთვის, რომ უნდა გათავდეს ჩემი შენდამი სამსახური. დღეს პირველად და უკანასკნელად დაუფარავად ვიტკენ შენ ზედგულს და აღარ უმალავ იმ მძიმე ტვირთსა, დღემდის კი მხოლოდ ჩემთან დამარხულს. სული და გული, ბუნების ნიჭი, სიჭაბუკე და წამი ყოველი შენ შემოგწირე და რა მივიღე სამაგიერო მესასყიდელი. უსამართლობა, მტრობა და დევნა, ცილის წამება გულის საკლავი და საუკუნოდ განსასვენებლად მოსწრაფებული შავი საფლავი. შავი საფლავი, სადამ დის მტრობა ვეღარ ჩაყვება ძალმი ხდილს მკვდარსა და მცილებელთა შავი საქმენი ფერს ვერ უცვლიან თეთრსა სუდარსა. უკანასკნელ ჟამს მე ეს მამხნევებს, ეს მწამს და სიკვდილს მიტომ არ ვნაღვლობ და სინიდისის სიწმინდისათვის მტერ მოყვარესა ჩემს ბედსა ვმადლობ. დე, მან დაგმოს ჩემი საფლავი და მან დამქროლოს წყევისა ხმითა, ვისაც ეშრომოს აქ ჩემ ზედმეტად სიტყვით ან საქმით ან გულის თქმითა. და მან გამკიცხოს და შემარცხვინოს უსამართლოდ და უდროვოდ მკვდარი, ვისაც ჩემსავით აქვს სიყვარულით სული წმინდა და გული მდიდარი. მშვიდობით, ჩემო დედინაცვალო, ჩემთან პირშავო, ჩემო სამშობლო. შენდობილი იყო ჩემგან ამიერ და ღმერთმა მოგცეს კეთილი ბოლო. სცენიდან ნათქვამი. იქ, სადაც ძმებო, უმეტესობას უკუღმა ესმის პატიოსნება, ყურს ვინ დაუგდებს სიმართლის მღერას და ვის რათ უნდა ტკბილი მგოსნობა. იქ, სადაც მხოლოდ პირადობისკენ აქვთ მიქცეული თვალი და ყური, რათ იამებათ, აბა მითხარით, ლექსი ტკბილი და ტკბილი ჩანგური. იქ, სადაც მოძმე თავისვე ძმასა მტერთან აბეზღებს მარად და მარად, ვინ ეყოლება საბრალო მღერალს გაჭირვების დროს შემწედ და ფარად. ნუ გამომილევთ ძალღონეს, საბრალოს მუშას მთესველსა, მებრძოლსა გულგაუტეხელს, ბნელში იმედით მთესველსა. ქებათა ქება. სხვებმა სვან ღვინო, მე ვღვინოდაც მთვრალი ვარ პირად ბედნიერებით და ნეტარებას მიმრავალკეცებს მიდამო მისის მშვენიერებით. ვიშ ამ საღამოს, მშვიდსა და საამოს, ტკბილ ნეტარებით შეზავებულსა, რა უცნაურად, მაღლით ციურად სამოთხისაკენ იტაცებს გულსა. რომ საიდუმლო, სასიქადულო კაცსაც ბუნების შეატყობინოს და სადაც ჭკუას ცდება და სტყუა, იქ მარტო მხოლოდ გულს აგრძნობინოს. აჰა, ვგრძნობ მეცა, რომ არის ზეცა, აღვსილი რაღაც ძალით საგრძნობით და ეს ქვეყანა ყოვგლით ყველგანა თავს უქრის შექმნილს მადლით საგრძნობით. დახეთ ამ მთვარეს, სხივ მომფინარეს, თითქოს ტკბილ სევდით ივსებსო გულსა. მოკაშკაშენი, მოთამაშენი ვარსკვლავნი ირგვლივ აბმენ ფერხულსა. ძალთა დიდება შექმნათა ქება, არს საიდუმლო მათი ვედრება. ქვეყნით ბუნება ბანს ეუბნება და ეს ბანია ქებათა ქება. ყვავილთა ენა არს სურნელთ ფშვენა, საგალობელად აღმა კმეული, წყალთა ჩქრიალი, ფოთოლთ შრიალი, ბალახთ ბიბინი რაღაც გრძნეული. ბუნების მაყრულს, საქორწილოდ სრულს ეკავშირება, ზე ემატება და ახლა მეც ვგრძნობ, საიდუმლოდ ვცნობ, რომ არის კაცში ღვთისა ხატება. რა მამამაღლა, ვინ მაგრძნობინა ეს საიდუმლო ღვთიური ძალა. ადამიანის ცოდვით მკრთალი ბუნება ძლევამოსილად გარდამიცვალა. შენ სიყვარულო, ცისა და ქვეყნის კავშირო და თან შუამავალო. შენ, რომლის ერთ წამს იმ სანეტაროს მზავარ სიცოცხლე მთლად ვანაცვალო. შენ, ვისაც უგნურთ უმეტესობა ვერ გიგრძნობს, ვერც გცნობს, მხოლოდ ცილს გწამებს და შენ მაგიერ შენი სახელით ის აღიარებს პირუტყვილ წამებს. შენ და მხოლოდ შენ, ციურო ნიჭო, გამოუთქმელო კაცთა ენითა, შენგან მგოსანი ფრთებ შესხმული ვარ და მონავარდი აღმაფრენითა. რომ მეც გედივით სიკვდილის წინეთ უცნაურ ჰანგზე ჩავიხმატკბილო, გცხო წმინდა სიმებს ციურ მალამოდ და ვსთქვა გალობა საშვილიშვილო. მე მას ვუგალობ, ვისაც განგებამ მშვენიერება usხივ ცისკარა, ვინც ვარ ცელფერი იას სინაზე და ბულბულს ენა ერთად მოჰპარა. ის არის ჩემი ტკბილი სიზმარი და მომხიბლავი მძლავრი ოცნება. სიყვარული რომ ტახტად უდგია, ეგვირგვინება პატიოსნება. როცა ჭაბუკი გამოუცდელი, მას თაყვანს მცემდი თავდადებულად, ვხედავდი ნინოს, თამარს, ქეთევანს, იმაში შენათხს შეერთებულად. და საამქვეყნოდ გულგრილ მოხუცი, დღესაც თაყვანს ვცემ, როგორც პირველად, თითქოს ჭაბუკი ვიყო მე ახლა და ვყოფილიყო მოხუცი ძველად. სხვებმა სვან ღვინო, მე უღვინოდაც მთვრალი ვარ მეტის სიხარულითა. ემატა სოფელს მშვენიერება, ჩემს თვალში მისის სიყვარულითა. ახლანდელ ქალებს. ტკბილ სიტყვას ვეღარ ახერხებ, ასე ტყვება უგიანსა. რა გითხრა ენა ტარტალას, უკუ ღმართს საქმე გვიანსა. ლეჩაქ მოხდილი ტრიხინა მხარ-მკლავებ გულმკერდ ტიტველა. გადასკუპ-გადმოსკუპდები დაჰფრენ ვით ჭრელი პეპელა. ვერ ხედავ ქვეყნის ბორკილსა, გულს არ გწვავს მისი მონება. გრძნობა მტრისაკენ გიზიდავს, მათკენ ქრის შენი გონება. ძველი დედების ქალობა დაგვიწყებია, სთქვი თურად. უპიროდ გახუნებულ ხარ, აჭრელებულ ხარ სკვითურად. მაშ რაღად გიკვირს რომ მძულდე, არ ვიყო შენი მოყვარე და შენ სიცოცხლეს მერჩიოს. ძველი დედების სამარე. ახლანდელი სიმღერა. ჰკარ, მოჰკალ, შეჰკარ, შეიპყარ, იძახდნენ ჩვენი ძველები. ამას მოწმობენ მტრის სისხლით ნაღები მთა და ველები. ჰკარ, მოჰკალ, შეჰკარ, შეიპყარ, დღესაც ვიძახით ყველანი, მაგრამ ენა გვაქვს ფარხმალად და სისხლად შავი მელანი. ვეფხლომნი გადაგვიშენდნენ, გამრავლდნენ მელა კატები. ჰკარ, მოჰკალ, შეჰკარ, შეიპყარ, ჰყვირიან ადვოკატები. ძმა ძმას არ ზოგავს, მამა შვილს, მოყვარე მოყვრის მტერია. ჰკარ, მოჰკალ, შეჰკარ, შეიპყარ, ყოველგან ასე სწერია. იჩაგრებიან საწყლები, ცრემლზე ცრემლს ღვრიან მწარესა. ჰკარ, მოჰკალ, შეჰკარ, შეიპყარ, გაისმის ყოველ მხარესა. თუ იდეალი მწერლისა. თუ იდეალი მწერლისა მხოლოდ პური და გროშია, რა არის თუ არ წუპაკი, პურისთვის მყეფი გოშია. რო სწარამარად მწერალი სიტყვების წამომროშია, რა არის თუ არ საბრალო გზადაბნეული გოშია. როცა სხვის სიტყვებს უგულოდ იძახის როგორც შოშია, რა არის მაშინ მწერალი თუ არ წუწუნა გოშია. გამრავლებულან მჯღაბავნი ყოველგან ამ ჩვენს დროშია და ისე ჰგვანან მწერლებსა, როგორც ლომს და ვეფხს გოშია. მესტვირე რას ამბობს? ცრემლით ამევსო ქამანჩა, კვნესით და ოხრით სტვირიო. აქამდე ძველ დროს მოვთქვამდი, ახლა ახალსაც ვტირიო. ღმერთო, რა ვნახე, რას ვხედავ, რა დრო დაგვიდგა ესაო? სიმტყუნე გულში იცინის, სიმართლემ დაიკვნესაო. მელა მექათ დამდგარა, მწყემსობას ჩემობს მგელიო. ეშმაკი ეშმაკს პატიჟობს, სასუფეველში გელიო. დიდება შენ დაუფალო, სხვა დროა უცნაურიო. გადაუბრუნდა ქვეყანას თვალი, ენა და ყურიო. ცრემლით მევსება ქამანჩა, კვნესით და ოხრით სტვირიო. აქამდე ძველებს მოვთქვამდი, ახლა ახლებსაც ვტირიო. სამი დრო. ჭაბუკობის დროს, როდესაც სიცოცხლე გრძნობით დნებოდა, ფერადი, ჭრელი ქვეყანა ვარდისფრად მეჩვენებოდა. სიკვდილიც ტკბილი მეგონა, საძრახსა არ ვის ვძრახავდი, დიდს და პატარას სულ ერთად ანგელოზებად ვსახავდი. აღარ დგებოდა ბუდეში ფრთებშემოსხმული გარს გული. შიგ იავარდი ჰყვაოდა და ჭიკჭიკობდა ბულბული. რომ დავვაშკაცდი, მესტუმრა თვალდიდა გამოცდილება და მოწონებულ ქვეყანას მევე შევნიშნე ცვლილება. ვარდი ერთი თვით იშლება, 11-ით მარტო ეკალი და კაცის ანგელოზობაც აღარ გამოდგა მართალი. გული დააჭკნა საგულეს, გარს მოიქაფა ნაღველი, ბულბულიც ყორნად გადიქცა, ჭრომახი ქვეყნის მნახველი. ხანში რომ შეվել, ქვეყანას გულგრილად ვავლებ მე თვალსა, ვარდს აღარ ვაქებ ვადიდებ და აღარც ვწყებლი ეკალსა. ორივე ერთ ხეს აბია, ძირი ორივეს ერთია. მათი გამრჩევი მსაჯული თვით შემოქმედი ღმერთია. ქართული პატრიოტობა. როდესაც ჩემს წინ სუფრაზე ცხელი შუშხუნა მწვადია, მაშინ მე სამშობლოსათვის ყოველი კარგი მწადია. როცა გადავკრავ ნუნუას თას ყანწით გინდა კულითა, მაშინ მეც ზეცას ვავედრებ ამ ჩემს სამშობლოს გულითა. როდესაც ვეტრფი ქართველ ქალს, ვეძლევი ნეტარებასა, ვეღარა ვფარავ, სახალხოდ ვამბობ ჩემს აღსარებასა. მრავალ ჟამიერ, ჩემს ტურფა საქართველოსა, ვიტყვი და შეუპოვარად გადავკრავ სადღე გრძელოსა. მაგრამ ესენი სულ ყველა, თუ არა მექნა ხელადა,. წიხლსა ვკრავ შინაურობას და გავიჭრები ველადა. დავეწაფები გულითკვას, გავსისინდები ქაშითა და კუჭად გადაქცეული გულს დავიფარავ ფაშვითა. დამავიწყდება ქართული, ჟუჟუნა, შავი თვალები, ჩიჩხასაც არა უშავს რა, სკვითის ქალს ვენაცვალები. თუ გსურთ, რომ დავრჩე ქართველად, ვიხდიდე მშობლურ ვალებსა, ნუ გამომილევთ ღვინოსა, ცხელ მწვადს და ლამაზ ქალებსა. ცხოვრება. ეს ცხოვრება ისე ვიცი, როგორც ჩემი ხუთი თითი. ბევრი ვნახე საგულისხმო, სია ვკარგის მაგალითი. სისხლხორცობაც, მეგობრობაც, სიყვარულიც ტყუილია, თუ შეძლება მას სარჩულად და არ შიად არავლია. რისი თავი, რისი გული, რისი ჭკუა, რისი გრძნობა, ეს სულ სიტყვის მასალაა, მithქმა-მოთქმა და უბნობა. კუჭი გრძნობს და კუჭი ფიქრობს, ჭახნაკია ქვეყნიური, კუჭზე არის გამობმული ქვეყნის თვალი, ქვეყნის ყური. ჯიბი არის მეკავშირე ერთობის და მეგობრობის, იგივეა გზა და ხიდი სიყვარულის და ცოლ-ქმრობის. ხალხი მიდის ძაღლის კვალზე, თუ ასვი და თუ აჭამე, კუდის ქნევით გიწუწკუნებს და შენთვის ყებს დღე და ღამე. თუ ვერა და მის სამსხვერპლოდ გინდა დადნე, ვით სანთელი, ყურადღებას არ მოგაქცევს, თანაგრძნობას ნუ მოელი. თვითიესო მაცხოვარმა ქვეყნად რა არ ჩაიდინა, კიდით კიდე სასწაული მიაფინა, მოაფინა. ხალხს კურნავდა, მკვდრებს აღდგენდა, ზღვა და ხმელი დაიმონა, მაგრამ ბრმა და ყრუ ქვეყანა ვერაფრით ვერ შეაგონა. ვერც ძალით, ვერც სასწაულით ვერაფერი ვერ გააწყო, სანამ ერთხელ უდაბნოში მშიერები არ გააძღო. მაშინ კი ისთქვეს, მესიაა, ახლიალდნენ ყველა ერთად, დაიჯერეს სასწაული და იწამეს კაცი ღმერთად. სიზმარი. ერთხელ მხოლოდ, ისიც ძილში, ქართველ ქალთა ვნახე კრება. გეფიცებით მისი ნახვა, ახლაც ისევ მენატრება. ტახტზე იჯდა თამარ მეფე, მომხიბლავი, ეშხიანი, მარცხნით უდგა თინათინი, მარჯვნით ნესტან-დარეჯანი. გარს ეხვიენ სხვა ქალებიც, როგორც მთვარეს ვარსკვლავ თკრება. ცალ-ცალკე და ყველა ერთად სიცოცხლედან ეტარება. შემოვიდა რუსთაველი, ის სულ მნათი და მგოსანი. ხელში ეპყრა მოწიწებით მისი ვეფხის ტყაოსანი. თაყვან ისცა სწორ უპოვარს, მის წინ მუხლი მოიყარა. გაიღიმა ტახტზე მჯდომმა და ცრემლები გადმოხვარა. მზის ჭიატის დარი იყო უცნაური ისღიმილი და თვით გრძნობის ორ-ჭოფობაც ცრემლში იყო ჩალესილი. მასაც მგოსნის თანაგრძნობა გულში ედვა როგორც ქალსა, მაგრამ უნდა დაეჭირა თავი როგორც დედოფალსა. ბრძანა: გმადლობ, ვერ გადვიხდი როგორც მეფე დღეს შენს ვალსა, უკვდავების მოსახვეჭად მიგაპირებ მომავალსა. მიუბრუნდა მერე იქ მდგომ ნესტანსა და თინათინსა. თქვენ გილოცავთ ამ ქვეყნიურ სიყვარულს და შვებალ ხინსა. გიანდერძებთ საქმროდ ყველას ტარიელს და ავთანდილსა, რომ ქართველი ქართველ გმირად გამოზრდიდეს შვილიშვილსა. ეს რომ ბრძანა, ნათლის სვეტად გადმოეშვა ცისარტყელა. აიტაცა შუქმა შუქი და მას გაჰყვა თანვე ყველა. მე კი დავრჩი, შემეშინდა, მიმოვავლე გარს თვალები და რა ვნახე იმათ ნაცვლად? სხვა ხალხი და სხვა ქალები. არც თამარი, არც თინათინ, აღარც ნესტან-დარეჯანი, აღარც ერთს არ ეტყობოდა ქართველობის რამ ნიშანი. გული დამწყდა, გამეღვიძა, ნაღვლიანად გამეცინა. ვთქვი, ნეტავი არ მენახა, საუკუნოდ დამეძინა. ამაოება. შედარებით თუ არა, კაცი ყველა ერთია. არც დიდი, არც პატარა. დიდი მხოლოდ ღმერთია. შენ მემჯობნი, მე იმას და მე კიდევ სხვა ვინმე. ის მაღლაა, ეს დაბლა, ხან უკან ვარ, ხან წინ მე. ბრუნავს ჩარხი ცხოვრების, ხან უკუღმა, ხან წაღმა. დღეს სხვა ვართ და ხვალ სულ სხვა, ხან ბატონი და ხან ყმა. ხან ისე ვართ, ხან ასე, ხან კარგად, ხან ავადა. ვერც ვტირით, ვერც ვიცინით, ჩვენით ჩვენ და თავადა. მაშ რაღა გვადით გულებს, თუ არ რა გვაბადია. გარდა შემოქმედისა, ყველა ცვალებადია. ვთქვათ, სამსონ ძლიერი ვართ, დღეს სიცოცხლით აღვსილი. გვიკბენს პატარა მწერი, გავქრებით ვითა ჩრდილი. ან სოლომონ ბრძენი ვართ, ქვეყნად სწორუპოვარი, ერთი სულის შებერვით ჰქრება ჩვენი ლამპარი. დღეს რომ მშვენიერებით იოსებს ვედარებით, ხვალ ეგებს სანახავად მტერსად შევეზარებით. უცვლელი საუკუნო ქვეყნად არაფერია. ბედის წიგნში განგებას ასე ჩაუწერია. ჩვენებური ლხინი. ცხოვრების სახელმძღვანელოდ ჩვენში მტრობა დაშურია და სადღე გრძელოს კი მაინც ყველა სვამს როცა სწყურია. ღვინოში მტერი, მოყვარე, შენი თუ სხვისი ერთია. ენა სხვას ამბობს, გული სხვას, გამრჩევი მხოლოდ ღმერთია. საპირფერაოდ ნაქარგი აზრები კრიმანჭულია და მომხიბლავი სიტყვებიც უგულოდ დახარჯულია. ეჯიბრებიან ერთმანეთს სიკეთის სურვილ-ნდომითა. კოცნა ალერსით იწყება ლხინი, თავდება ომითა. მეც დავსწრები ვარ ამნაირს, ლხინსა და წვეულებასა, მაგრამ ვერ ვაქებ ვერაფრით დასაგმობ ჩვეულებასა. ნეტავ ამდენი სტუმარი სად იყო, ან ვინ შეჰყარა? სულ დომხალივით ირევა ერთად დიდი და პატარა. სუფრა გაშლილი მზად არის, ნუ გეშცემს მშიერ კუჭებსა. დღეს გამოჩნდება მასპინძელს, ვინც ლხინს არ გაუფუჭებსა. ვინც უფრო მეტს სვამს და მეტს ჭამს, არ დაივიწყებს ზრდილობას და გამოიჩენს საქვეყნოდ მამულის ერთგულ შვილობას. მოუსხდნენ სუფრას რიგ-რიგად, თავ-თავის შესაფერადა. რას ნახავს თვალი უკეთეს, მეც გადავიქეც მზერადა. თავში ზის დიდი სტუმარი, მის გვერდით მასპინძელია. მახლობლად პატივსაცემნი და შორს ვინც საეჭველია. შეიქმნა ხრიალ კიჟინი, თამადი სასარჩევადა. ის არის ლხინის შვენება, ვით ოქრო ვერცხლის ზევადა. ვიღაც ერთა ხმა ხს ირჩევენ, მართლა რომ ტიკის მსგავსია. გაბერილს თანვე ეტყობა, თავმოყვარებით სავსეა. ჯერ უარზე დგას, ყოყმანობს, ვითომ არ უნდა გულითა. მაგრამ რომ საქრთა მოციყოს, ხელში იგდებდა ფულითა. სახუმრო არის სახელი განთქმული ტოლუმბაშისა. სუფრაზე გადაბრინჯულის ლხინის ღენერალ-ფაშისა. ულოცვენ ახალ ღირსებას, ვით ძლევა მოსილობასა. ცხადია, გვირგვინს დაადგამს თამადა მასპინძლობასა. ბრძანებს: მოვითხოვ რომ იყოს სმენა და გაგონებაო. ავსეთ ყველა მსტაქნები, ასრულდეს ჩემი ნებაო. ეს ამის სადღე გრძელოა, ის იმის სადღე გრძელოო. გამხიარულდით სტუმრებო, მოლხენით მასპინძელოო. გადადის ხელში ხელიდან პირწმინდად სავსე სტაქნები. სიტყვებს ამბობენ და ჰყაჭეს სულ საზენაო საგნები. იხსენიებენ სამშობლოს საქებ მამულიშვილებსა და იმავე დროს სამტროდ კი აკრაჭუნებენ კბილებსა. აი, შეხედეთ ორატორს, რომ გვიტკბობს გულსა და ყურსა. იქითაც არის, აქეთაც არც მწვადს წვავს და არც შამფურსა. აქ ჩვენთან აქებ ადიდებს საქებს და სათაყვანოსა. იქ კი გასწირავს და გასცემს, გაუშანშალებს დანოსსა. აგერ პატარა კაცუნა ადიდებს ხარისხოვანსა. მოხუცი აქებს ყმაწვილებს, ყმაწვილი. მოხუცს, მხცოვანსა. ქალები კაცებს შესტრფიან, კაცები ტურფა ქალებსა. მაგრამ აქეთაც, იქითაც უპარპალებენ თვალებსა. სულ ტყუილია ეს ყველა, გამონაწვევი ღვინისა. სასმელად ტკბილი ბანგია, დასაძინებლად ტვინისა. ჯერი მეც მერგო, გამბერეს, ქება დიდების შესხმითა. მღერიან მრავალ ჟამიერს საოცარ კილო დახმითა. ტაშს უკრვენ, ვაშას ძახილით, ვითომ ჩემს გრძნობა გონებას. ზოგი 1000 წელს მინატრის, ზოგიც უზომო ქონებას. რა ეხარჯებათ თქმის მეტი, გლახ-გულის მოსაგებადა, მოტყუება და მოხიბლვა მათ მიაჩნიათ ქებადა. ვიცი, ვინც 1000 წელიწადს სიტყვით ნატრობდა ჩემთვისა, სიტყვა თუ საქმედ მივარდა, განზრახველია სულ სხვისა. არ გაიმეტებს არც ერთ დღეს, თვითონ წაიღებს ყველასა და წყალში რომ ვიხრჩობოდე, არ მოინდომებს შველასა. და ის, ვინც უხსა სიმდიდრეს, მიქად და წრფელის გულითა, მილიონობიც რომ ჰქონდეს, არ შემეწევა ფულითა. და პოეტობით შემკობა სიტყვაა მხოლოდ ლიტონი. არ წაუკითხავთ ჩემი რამ არც ერთს არც ერთი სტრიქონი. ხმისა ყოლაა უბრალო, ვითომ მეც ნახირ-ნახირო და სიტყვით ვითომ პატივს ვცემ, რომ საქმით გავაჯახირო. დიახ, ესენი სულ ყველა შეგნებული მაქვს კარგადა. ამ სოფლის სიმტყუნ სიმართლე საფლავში მიმაქვს ბარგადა. მაგრამ რას იზამ, ვის ეტყვი, რაც გულში დამარხულია და მიტომ ლხინი ამგვარი ჩემთვის წყლული და კრულია. დამარხვა. სიცოცხლეში რა ვიცით, მტრობა, გმობა, ყვედრება, მაგრამ დამარხვაში კი ვერავინ შეგვედრება. გავიგონებთ თუ არა, მოკვდა ესე და ესო, ცოცხლებში ვეღარ ვხედავთ იმაზედ უკეთესსო. ვეპოტინებით ზეცას, ვაბნელებთ მზეს და მთვარეს და შავ სუდარაში ვხვევთ მთელ საქართველოს მხარეს. დეპეშა დეპეშებზე მოდის გახურებული, ხორა-ხორა ეგება გვირგვინების კრებული. გადაქცეული სიტყვად ვასაქსაქებთ ენასა და მით ვცდილობთ ჩვენივე თავის გამოჩენასა. მაგრამ რომ გავათავებთ, დავნარხავთ მიცვალებულს, მივსდგებით ისევ ცოცხლებს და მით ვიოხებთ ჩვენს გულს. არ ვზოგავთ მოღვაწეებს, აბუჩა დაგდებულსა და თუ მოკვდნენ, გავმართავთ დამარხვას დიდებულსა. დიახ, ქართველ მოღვაწეს ყველას თვალში ვამცირებთ, სიცოცხლეში ვატირებთ, რომ მოკვდება ვიტირებთ. ბაასი. გული და კუჭი შეიბნენ, შეექნათ დიდი ბაასი. გულმა რომ უთხრა ასისა, კუჭმა მიუგო 1000. გულმა თქვა: წმინდა ბროლი ვარ, ბუდე ვარ სიყვარულისა. კაცი სამყვანი ზეცამდი და მნათე მისის სულისა. წარმომშობი ვარ სიცილის, ტირილიც ჩემი მონაა. ჩვენი ცხოვრების მწარტკბილი ჩემი ზომა და წონაა. რუსთველმა მაქო და მისი ნათქვამი ყველა დიდია. უგულო კაცი ვერ კაცობს, კაცთაგან განაკიდია. კუჭმა მიუგო სიცილით. რაც თქვი, სულ მართალიაო. მაგრამ უჩემოდ კი ყველა გარწმუნებთ, ტყუილიაო. ჩვენი ცხოვრების ჭახრაკი არის პირველად პურიო და მიუპყრია ქვეყანას მისკენ თვალი და ყურიო. თუ ჩემში არა ყრიარა და მშიერი ვარ მეცაო, მაშინ ვის გაახსენდება მაღალ საგნები ზეცაო. შენ ზეცის მოციქული ხარ, მე ჭახრაკი ვარ ქვეყნისო. ყველა პურს ეძებს, ეს ძებნა კაცს აბეჩავებს დარყვნისო. გამრყვნელი, მაგრამ ძალა ვარ, უთვალავი მყავს მონაო და მაშინ შენც გაიხარებ, თუ რომ მე მომეფონაო. გული აშფოთდა,. პასუხი მიუგო მედიდურადა. დრონი მეფობენ, მაგ ძალას ნუ ღარ ჩააგდებ ნურადა. მოვა დრო, როცა შეგზღუდვენ, ეგ ძალა გაგიხუნდება და კაცი უფროს პეტაკი ისევ გულს დაუბრუნდება. ურიული მოთქმითი ტირილი საქართველოში. აჰა, ნარინჯო, ნარინჯო, შებროწეულო იაო. პირი ზურგისკენ გიქნია, კისერი მოგგრეხიაო. აღარა ხვავი ვარდივით, რა ფერი დაგდებიაო? დაგიკრეფია ხელები, თვალები დაგხუჭვიაო. მოგელის ბნელი სამარე, საფლავის კარი ღიაო. საიდან მოხვალ, სად მიხვალ, ჯერეც ვერ გაგვიგიაო. ახა, ნარინჯო, ნარინჯო, შე ბროწეულო იაო. მიდიხარ, თუ არ დაგიხვდეს სამოთხის კარი ღიაო, დაქრთა მე, ფული მიეცი, თანვე რომ წაგიღიაო. და თუ არ გასჭრას, მაშინ კი ეს ცულიც აგიღიაო. ორივე ერთად კუბოში შენთვის რომ ჩაგვიწყვიაო. ქრთამი ჯოჯოხეთს ანათებს, ცულს ყველა შეუძლიაო. აჰა, ნარინჯო, ნარინჯო, შე ბროწეულო იაო. იქ ნახავ იერემიას, გადაეც გულში ნადები. ჯერ არ სრულდება არც ერთი იმისი დანაქადები. ველით და ველით მესიას, გვიგვიანდება ვადები. ორივე ხელით ჯერ ტკბილად არ გვიჭამია ქადები. ნურას დაღფარავ, მეორედ ხომ აღარ დაიბადები? იქაურებსაც გადაეც, რაც რომ აქ გაგიგიაო. აჰა, ნარინჯო, ნარინჯო, შე ბროწეულო იაო. შეხვდები მოსეს, აარონს, ილიას, ელისესაო. უთხარი, არ ვსტეხთ ძველ აღთქმას, რაც რჯულმა დაგვიწესაო. ვერ ვხედავთ ახალ რჯულებში იმ ძველზე უკეთესსაო. გადაგვამტერა ქვეყანა იმან და დაგვაკვნესაო. რაც ურიებმა დასთეს ეს ქრისტიანებმა მკესაო. და დაგვრჩენია ნუგეშად მხოლოდ ქურდული ქესაო. უთხარი, ნუ რას დაღფარავ, რაც ტანჯვა მიგვიღიაო. აჰა, ნარინჯო, ნარინჯო, შე ბროწეულო იაო. გაბნეული ვართ ყოველგან, სხვადასხვა უცხო მხარესა. ვერ ვხედავთ იერუსალიმს, იმის მზეს, მის ზამთვარესა. ვეღარც ვსჭვრეტ სოლომონისა დიდ ტაძარს მოელვარესა. რჯული გვედება მალამოთ, გულდამწვარ სისხლმდუღარესა. უცხო ვართ ყველა ხალხებთან, ცრემლს ვაქცევთ მუდამ მწარესა. შეჰვედრე, ტანჯვა გვაკმარონ, მეტი არ შეგვიძლიაო. აჰა, ნარინჯო, ნარინჯო, შე ბროწეულო იაო. დაგიკრეფია ხელები, თვალები დაგხუჭიაო. აქ დაგრჩენია რაც გქონდა, თან ვეღარ წაგიღიაო. ნაცვლად დაგხვდება იმ ქვეყნად სამოთხის კარი ღიაო და 1000 კეცად ის კარგი, რაც აქ ვერ მიგიღიაო. ჩვენ კი მაგ შენმა დაკარგვამ გულები დაგვისიაო. მშვიდობით, აჰა ნარინჯო, შე ბროწეულო იაო. ჩემი სახე. ვარდზე დავრმღერდი, მძორზე ვჩხაოდი. ხან ყვავი ვიყავ და ხან ბულბული. ხან ნაღვლით მქონდა გამოჟღენთილი და ხან კი თაფლით მესავსე გული. სულ გაზაფხული სად გაგონილა, განა იშლება ყოველთვის ვარდი. ცხოვრებაშიაც ერთ ჩვენ სიხარულს თან მოსდევს ხოლმე 1000 დარდი. და მეც იმიტომ უფრო ვჩიოდი, 1000-ში ერთხელ თუ მისტვენია, მაგრამ იმ დროს კი მსმენელებისთვის ია და ვარდი დამიფენია. გამიქრა ის დრო და მას თან გაჰყვა გაზაფხულიცა ჩემი ნარნარი. სიბერემ თავში ჩამიკაკუნა დამიდგა ბედკრულს ცივი ზამთარი. არც გაზაფხული, აღარც ბულბული, ჩემ თავზე ვჩხავი, მცივა და მშია. მხოლოდ წარსული კი დამრჩენია, მაგრამ აწმყოში რა ნუ გეშია. იუბილე. ეს ჩემს თავზე რა მოსულა, სადა ვარ? სიზმარია თუ სასიზმროს ღაპარი? ღარიბ ღატაკს და ბნელში მყოფს აქამდე, ვინამინ თუ ამ ბოლო დროს ლამპარი. ყენივით შემასკუპეს მაღლობზე, ჩემს წინ დადგა თითქმის მთელი ქვეყანა. მილოცვენ და მადლს მიხდიან და რისთვის, რა მიმიწვის სამსახური მისთანა. ქალი, კაცი, ერი, ბერი, ბავშვები, განურჩევლად ტომისა და წოდების, აქ არიან, რომ გამიქრონ მიზეზი ჩემი ტანჯვის და ჩემი ცეცხლმოდების. მაგრამ მე კი, რომ ვგონივართ, ის არ ვარ. სხვა იქნება მომავალი ის გმირი. მე უბრალო მიზეზი ვარ დღეისდღის იმ მომავლის აჩრდილი რამ და პირი. ჩემ სუსტ შრომას ეს აჭარბებს ყოველი. საამისო აბა რა მომიცია? ეს ეკუთვნის ყოლიფერი მომავალს და იმისი არის რეპეტიცია. მაშ ამნაირ ხალხის აღფრთოვანებას შევუერთებ დღეს ჩემს სურვილს, გულის თქმას. ვაშა, ვაშა სათაყვანო მომავალს, ამ თავითვე წარვუგზავნი ჩემს სუსტ ხმას. პარიზი. რომ შევადარე პარიზი, იმ ჩემს სამშობლო მხარესა, კინაღამ გული გამისკდა, ფიქრებს მივეცი მწარესა. აქ ყოლიფერი თვალს ასჭრის, იტაცებს გრძნობა გონებას. კაცი ვერ ასწონს სიმდიდრეს და ვერ დაითვლის ქონებას. და შესაფერად ამისა, ცხოვრებაც სხვანაირია. თუ თვით სამოთხი არ არის, მაინც სამოთხის პირია. სულო და გულო, რაც გინდა, უცბად იშოვნი ყველასა, მაგრამ სულ თავის თავად კი სხვისგან ნუ ელი შველასა. აქ უნდა იმან იცხოვროს, ვინც ჩვეული ალხინისა, ვისაც ჯიბი აქვს ოქროსი და ხასიათი რკინისა. მაშ მე რაღაზე მოვსულ ვარ ამ საოცნებო მხარესა, სადაც ცხოვრებას მივსწვდები, ვით მაღლა ცაში მთვარესა. პირდაღებული შევყურებ მე სხვების ნეტარებასა და შევბუტბუტებ ჩემს თავსვე ნაღვლიან აღსარებასა. ვითომ კაცი ვარ მეც რაღა, ნაციით ივერიელი, ვცხოვრობ, დავდივარ, დავბზუი, ბუზივით ოხერტიელი. ძმობა, ერთობა და სიყვარული. მთელ ქვეყანაზე და კაცთა შორის იყოს წყეული, ის იყოს კრული, ვისაც არ სწამდეს და არ უნდოდეს ძმობა, ერთობა და სიყვარული. საერთშორისო მტკიცე კავშირი, ეს არის ქრისტეს სწავლა და მცნება. საყოველთაო, სამარადისო და არსაწუთო სიზმარ ოცნება. ვისაც ეს ასწამს წრფელის განზრახვით და ჭეშმარიტად არს გამსჭვალული, მას შეერგება ციურ მანანად ძმობა, ერთობა და სიყვარული. ვინც გაიძახის ცარიელ სიტყვებს და გულში სულ სხვა აქვს დამარხული, ამაო არის მისი ნათქვამი: ძმობა, ერთობა და სიყვარული. მთელ ქვეყანაზე და კაცთა შორის იყოს წყეული, ის იყოს კრული, ვინც მხოლოდ სიტყვით გაიძახოდეს: ძმობა, ერთობა და სიყვარული. ვაჟა ფშაველას. ენას გიწუნებ ფშაველო, მგოსანო მაღალ მთისაო. თუმც კი გვითესავ მარგალიტს, მკითხველიც იმას მკისაო. ჯერ არ ვყოფილვართ ფშავეთში, მაგრამ კი ვიცნობ ცნობითა. შენ დამიხატე ის მხარე ფშაურის ჭკუა გრძნობითა. და რაც არ გადმოგიცია მის შვენებაზე ენითა, მე თვითონ მივხვდი ყოლიფერს შენთადვე აღმა ფრენითა. ვიცი, რომ ფშავლის სოფელი წმინდაა მაღალ მთისაო, ენა მეტყველი სიმართლის, გულმკერდი ფოლადისაო. წინეთ რომ ხმალი უჭრიდათ, სადღეისოდ სჭრის კალამი. გადაეც ბარის მგოსნისგან მთიელებს. ძმური სალამი. პასუხი: წინააღმდეგ გუნდს ქრთამის შემომწვევს. მგოსანია გაჩენილი ცა და ქვეყნის შემამკობლად. არც მიუდგეს, არც მიემხროს თვისიანში დარჩეს ობლად. კარგი აქოს, ავი დახქმოს, დადიოდეს სოფლით სოფლად. თავი შრომას არ დარიდოს, იწურვოდეს ოფლით ოფლად. მას მგოსანი არა ჰქვიან, ვინც დაეძებს გამორჩენას. საქმით სხვაა, სიტყვით სხვაა, ორლესულად ხმარობს ენას. პირმოთნეობს უფროსებთან, ერიდება დიდთა წყენას. თვალს არიდებს დაჩაგრულსა, მის ოხრას და ცრემლის დენას. მიდგომა და პატიობა რა პოეტის საქმე არის? აღმა ფრენა, დაბლა ხევა, მისი ხმალი არის ქნარი. უნდა მტკიცედ ხელში ეპყრას, იყოს ქვეყნის მეგობარი. ენა ბულბულ, გულ ვარდიანს თვალწინ უდგეს მაცხოვარი. თუმცა სუსტი, მაგრამ მაინც მგოსანი ვარ, ასე ვგონებ. არც არავის ვემონები, არც არავის დავიმონებ. მტერსაც ვეტყვი, მოყვარესაც, მათზე რასაც გავიგონებ. და ამით თავს არ ვიფასებ და არც ვისმე თავს ვაწონებ. ჩემი სიმღერა. ტიალმა წუთის სოფელმა ნაღველი დამალევინა. არც მომკლა, არც დამარჩინა, არც სული დამალევინა. გაჩენის დღესა ვიწყევლი, სიცოცხლის წამსა ვაჩვენებ. მატყუვარ სოფელს ვატყუებ, რასაც ვგრძნობ, მას არ ვაჩვენებ. ცრემლი რომ მახრჩობს, ვიცინი, ჩემი პირბადე ის არი. სხვას ხელთ რად მივცე ჯირითად მე ჩემი გულის ისარი. ჩემი ეკალი სხვებისთვის იაა, ზამბახ ვარდები. თავო, ნუ ეძებ თანამგრძნობს, სისულელეში ვარდები. სჯობს ისევ მწარე სოფელმა ნაღველი დამალევინოს, არც მომკლას, არც დამარჩინოს, არც სული დამალევინოს. უკანასკნელი ლექსი. აღარ გსურს ჩემი ანთება, მნათე ხარ სხვისი ლამპრისა. დამწუნებელო ბულბულის, გიყვარს კაჭკაჭი სხვა მხრისა. უშენოდ ვეღარ ჭიკჭიკობს, ენა ჩავარდა ბულბულსა. მოუახლოვდა სიკვდილი, შხამი აპკურა მის გულსა. მაგრამ ეს შენთვის ერთია. ცოცხალი ვიყო გინდ მკვდარი. აღარ აენთვის აწ სხვისგან ჩემი დამქრალი ლამპარი.